ზოგადი უნარების ტესტი შეიცავს ორ ნაწილს, ვერბალურს და მათემატიკურს. Რა საფასებს მათემატიკური ნაწილი და რატომ არის აუცილებელი, რომ ზოგადი უნარების ტესტში იყოს მათემატიკური დავალებები? მათემატიკური ნაწილი აფასებს რაოდენობრივი სახით წარმოდგენილი ინფორმაციის გააზრების უნარს, რიცხვებითა და მათემატიკური ცნებებით ოპერირების უნარს, ამა თუ იმ პრობლემის მათემატიკური მოდელის შექმნის უნარს. მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის რიცხვებთან ურთიერთობის უნარები, რაც აუცილებელია იმისათვის, რომ ადამიანმა უმაღლეს სასწავლებელში ეფექტურად შეძლოს ახალი ცოდნის შეძენა. ზოგადი უნარების ტესტის მათემატიკურ ნაწილში მოცემული დავალებების შესასრულებლად გვჭირდება მართლაც საბაზისო ცოდნა მათემატიკაში, თუმცა ეს ცოდნა უნდა იყოს ძალიან კარგად გააზრებული. ეგრეთ წოდებული საგამოცდო პროგრამა მათემატიკურ ნაწილისთვის, ანუ იმ ცნებებისა და კონსტრუქტების ჩამონათვალი, რომლებსაც შეეხება ტესტის მათემატიკური დავალებები, შეგიძლიათ იხილოს ჩვენს ვებგვერდზე დამხმარე მასალათა კრებულში. კრებულში იხილავთ ასევე მათემატიკური დავალების შესრულების პრინციპებს, დავალებებს დამოუკიდებელი სამუშაოსთვის. ეს ყოველივე დაგეხმარებათ იმისათვის, რომ ტესტის მათემატიკური ნაწილი წარმატებით დაძლიოთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე.